პარლამენტის ქუთაისიდან თბილისში გადატანასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციას ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი გიგა შუშანია ეხმაურება და აცხადებს, რომ პარლამენტის შენობის შინაგან საქმე და სამინისტროსთვის გადაცემა ქუთაისისთვის დამღუპველი იქნება. ოპოზიციონერი ადგილობრივ ხელისუფლებასა და საზოგადოებას მოუწოდებს, რომ გადაწყვეტილება გააპროტესტონ. დღეს გავრცელდა ინფორმაცია, რომ საქართველოს პარლამენტმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ 2019 წლის 1 იანვრიდან ქუთაისში აღარ ფუნქციონირებს პარლამენტმა, პარლამენტის თომები ჩატარდეს მთლიანად თბილისში და ეს შენობა გადაეცეს შინაგან საქმეთა სამინისტროს. ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის საკონტროლო გასროლა ქალაქ ქუთაისისათვის და ნაცვლად იმ დაპირებისა, რომელსაც ქართული ოცნება იძლეოდა როგორც საპარლამენტო, ისე ადგილობრივი არჩევნების წინ და რომ ქუთაისი გახდებოდა საპარლამენტო დედაქალაქი, კულტურული ცენტრი, თუნდაც საგანმანათლებლო ცენტრი, დღეს ქუთაისი არის ორმოების ქალაქი და ქუთაისს მომავალში უპირებენო პოლიციელთა სავარჯიშო პოლიგონად გახადონ. აქედან გამომდინარე მე მოუწოდებ ქალაქ ქუთაისის მერს, საკრებულოს წევრებს, მაჟორიტარ დეპუტატებს, ბიუჯეტით გაშლის უფლებებზე ხმამაღლა რო საუბრობენ და ამბობენ ქუთაისის სათეგზელოს და უმტკიცებენ ყველას ამ ქალაქის სიყვარულს, დროა საქმეზე გადავიდნენ, ყველამ ერთად გამოხატოს პროტესტი. მე მოუწოდებ საზოგადოებას, რომ გამოვიდნენ და გააპროტესტონ ეს მართლაც ქუთაისისათვის მომაკვდინებელი გადაწყვეტა. ჩვენ ერთხელ ნახეთ, როგორ იხევს ქართული ოცნება, როდესაც ერი და ბერი გაერთიანდა და მათ უკან წაიღეს მარიხუანას კულტივაციის კანონპროექტი დროებით მაინც პარლამენტიდან. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს იქნება დამღუპველი გადაწყვეტილება ქუთაისისთვის და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ეს გადაწყვეტილება მიღებული არ იყოს.